როგორც გარემოს დაცვის და სოფლისმეურნეობის სამინისტროსი, ასევე თქვის ზოგან. ამიტომაც ჩვენი შეხვედრის ერთ-ერთი მიზანიც ის არის ოქტომბრის ჩათვლით, მანამ სანამ ეს მომგერმერმა ეხლა ჩვენთან ერთად უნდა ჩაატაროს ღონისძიება. ჩვენთვის რაც ევროპაში, რომში, კერძოდ რომში, რომელიც აუცილებელია, რომ გათვალისწინებული იყოს მომავალში ორჯერ ასამჯერ მოწამების დონეზე. იმიტომ ეს არის სპარსაჩი მოგალითი როგორ რომ იწება შეტანა 8 საათზე და ხო შევაჯამოთ ის პირველი ეტაპი წამლობის მავნებელთან ბრძოლაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მინდა გითხრათ, რომ შედეგები შესაბამისია. ჩვენ გადავდივართ უკვე მთავარ და მნიშვნელოვან ეტაპზე, რომელიც უკვე საშემოდგომო წამლობას გულისხმობს. ჩვენ უკვე გადავდივართ სიმდის ფართობების შეწამლაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა იმ ადამიანს, რომელსაც აქვს და ჰქონდა პრობლემა მავნებელთან ბრძოლაში, ჩვენთან ერთად შესაძლებლობა იქნება, რომ ბრძოლა მავნებელთან იყოს შედეგიანი და ეფექტური. ძალიან მნიშვნელოვანი ახლა ვართ იმ ეტაპზე, როდესაც თითოეული მოსახლის, თითოეული ფერმერის აქტიური ჩართულობა არის ფაქტიურად საწინდარი მაღალი მოსავლის და კარგი ხარისხის მოსავლის. ამიტომაც მოუწოდებ თითოეულ მოსახლეებს აქტიურად ჩაერთონ აზიურის ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებებში. რაც შეეხება სურსათის ეროვნულ სააგენტოს, ჩვენ არ გავჩერებულა და არც გავჩერდებით. ჩვენ გადავედით უკვე სიმინდის ფართობების ასე ვთქვათ პრევენციულ ღონისძიებებზე, პერიმეტრებზე იწამლება აქტიურად ქარსაფალი ზოლები და ბუჩქნარები. როდესაც სიმინდი შევამსხმოიარობაში უკვე დაიწყება სიმინდის შეწამლები. შემდეგ ჩვენ მზადავართ თუ ასე ვთქვათ მავნებელი განაინაცვლებს ციტრუსებში, ციტრუსებიც დავამუშაოთ და ასე ოქტომბრის ჩათვლით მანამდე სანამ ეს მავნებელი არ წავა გამოსაზამთრებლად.